ზოგისთვის არ არის კომფორტული, რომ ბანკის ავალდებულებს დაზღვევა სესხის ხელშეკრულების გაფორმების დროს. აი რა გამოწვევებია ის, რაც შეიძლება მომხმარებელს აწუხებდეს და რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს გამოწვევები გადავუახოთ. სწორედ ის თანამშრომელი, რომელიც ეკონტაქტება მომხმარებელს დაკრედიტების დროს, საკრედიტო ექსპერტი მაგალითად, იყოს კვალიფიციური და სწორად ახდენდეს მომხმარებლის ინფორმირებას, რომ რაში იხდის შენ ამ თანხას. ამ ყველაფერს მოყვება თავისი სერვისი და ეს არ არის უბრალოდ გაძვირებული ფული. სადაზღვეო არის ერთ მხარეს, ბანკი და მომხმარებელი მეორე მხარეს. მომხმარებლის თვალით რო შევხედოთ, მომხმარებელი გარდა იმისა, რომ უკეთეს ტარიფს იღებს საბოლოო ჯამში, როგორ გრძნობს იმას, რომ ბანკი მის მხარეს არის ამ ურთიერთობაში. საკრედიტო შენატანების დაზღვევა, იგივე უმუშევრობის დაზღვევა, ალბათ იმან განაპირობა, რომ იქ რაღაც პანდემიის პერიოდი, სოფლიო არეულობის პერიოდი, შეიძლება არსებობს რიგი სექტორები, რომლებშიც რაღაც არასტაბილურად შეიძლება გრძნობდეს როგორც კლიენტი თავს დასაქმებული, ასევე მათ შორის ბანკიც და ეს პროდუქტი ითვალისწინებს იმ შემთხვევაში, თუ დარჩება, ასე ვთქვათ, მსესხებელი უმუშევარი, 6 თვის განმავლობაში ბანკი უზრუნველყოფს საკრედიტო შენატანს. ძლიერი გულშემატკივარი ყავს ბანკის სახით. ერთხელ მაინც ვისაც გვისარგებლია სადაზღვეო პოლისით და ვისაც ზარალი დაგვდგომია, ყველამ ვიცით, ანუ რამდენად დიდი კომფორტი არის, როდესაც ამ თვითონ ის ფაქტი ჯერ ხულს ამონ, ახლა მაგათ ავტო საგზაო შემთხვევა. ამას კიდე რო უზარმაზარი ფინანსური ზიანი ემატება და ამას კიდე მithmes რომ საახლოსო შენ ეს ყველაფერი სესხით გაკნაყიდი, თანხა გაქვს გადასახდელი, ეს კონკრეტული დაზღვეული სუბიექტი შენი შემოსავლის წყარო იყო და ესეც განადგურდა. ანუ ცხადია უკვე ეს ქმნის მერე პრაქტიკულად გამოუსწორებელ ან ხშირ შემთხვევაში ძნელად გამოსასწორებელ პრობლემებს.